Razguli ცხოვს მართვის მოწმობის ასკულიანი სისტემა. Კანონპროექტის თანახმად, რომელსაც პარლამენტი განიხილავს, მართვის მოწმობას ასიქულა ენიჭება. Ხოლო თითოეული ადმინისტრაციული სამართალდარღვევა ამ ასიქულიდან სამართალდარღვევის ტოლფასი ქულის გამოკლებას გამოიწვევს. Მინიმალური ქულა რაც წესების დარღვევისთვის გამოგაკლდება 5 ქულა, მაქსიმალური კი 40. Მაგალითად, ავტოსატრანსპორტო საშუალებით მოძრაობისას მძღოლის ან მის გვერდით მჯდომი მგზავრის მიერ უსაფრთხოების ხვედის გამოუყენებლობა 10 ქულით ისჯება. Სამართალდარღვევების, რომლებსაც მოჰყვა სატრანსპორტო საშუალების, ტვირთის, გზის, საგზაო თუ სხვა ნაგებობის, სხვა ქონების ან ადამიანის სხეულის მსუბუქი დაზიანება 40 ქულით და ასე შემდეგ. Ცვლილებები შედის პოლიციის შესახებ კანონშიც, რაც უკონტაქტო პატრულირების შემოღებას ითვალისწინებს. Სულხან მესხიზე მუშაობდა თემას. 2017 წლის 1 ივნისიდან საქართველოში შესაძლოა საგზაო მოძრაობის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებები შევიდეს. კანონპროექტი პირველი მოსმენით საქართველოს პარლამენტში უკვე განიხილეს და დოკუმენტს მხარი 83 დეპუტატმა დაუჭირა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინიციატივა უკონტაქტო პატრულირებას და მართვის მოწმობის ასკულიანი სისტემის შემოღებას გულისხმობს. ქულები შემცირდება საგზაო მოძრაობის წესების ყოველი დარღვევისას. Კაცდება კანონმდებლობა. Ați are gamitorul de euro, ați înțeles că ați generat chance mea să automobilul crezi de arsebolt. Realul de meti, așa că este globul unei iconii în scolebna, ministrul de Daitan, Daitan Robot, s-a putut să fie un celul ASV, ne bismeri, ne s-a metiris. Italistine este regulație B, adalianii sistemii șecnos, romelii țicneba, მიმოლი მარკის მოწმობასთან, ანუ კონკრეტულ ჯარიმებზე კონკრეტული ქულები დააკლდებათ ცხოვრებს. კანონპროექტის თანახმად უკონტაქტო პატრული სამოქალაქო ფორმაში გადაცმული სამართალდამცავი იქნება. იგი ასევე ისეთი ავტომობილით იმოძრავებს, რომელსაც შესაბამისი ლოგო არ ექნება მიმაგრებული. პატრული კანონდანურს ფირზე აღბეჭდავს, შინაგან საქმეთა სამინისტრო კი ადრესატს საჯარი მოქვითარ სახლში გაუგზავნის. Რეგულირებაში ასევე შემოდის უკონტაქტო პატრული, ეს არის მსოფლიოს სამყარო კონკურსში აპრობირებული მექანიზმი, როდესაც ხდება პატრულირება ისე, რომ მანქანას არ გააჩნია შეტანისი ამოსაცნობი ნიშნები, თუმცა აქაც გარკვეულწილად ხდება ჩვენი აგრების შეჯერება და მეორე მოსმენისთვის შეიძლება რაღაც გარკვეული ნიშანი მანქანას მაინც ჰქონდეს, თუმცა ეს ჯერ გადაწყვეტის ეტაპზეა. ფსიქოლოგიურად მძღოლი ფულს მაშინისას ჩვენ ქვეყანაში წესრიგის უმეტესობები მათ ხადია ლაპარაკი, როდესაც ის ან კამერას ხედავს ან პატრულის მანქანას, ხოლო ამ შემთხვევაში ყველა დარღვევას დააფიქსირებს კონტაქტო პატრული, იქნება ეს ინფორმაცია გაწეული შესაბამის ცენტრში და მძღოლს მიუვა ჯარიმის შესაბამისი ქვითარი. რეგულაციების გამკაცრებას მძღოლთანაწილი მიესალმება, თუმცა ისინი კონტროლის მექანიზმის ეფექტურობას ეჭქვეშ აყენებენ. მიაჩნიათ, რომ კანონდამღვევის გამოვლენა რთული იქნება. უკონტაქტო პატრულირება მე რა ვიცი თუ ის კორუფციაში არ გაერევა შემდგომ. შეიძლება ჩემი ახლობელი იყოს და მე გამithვალისწინოს და ვიღაცა არ გაithვალისწინოს. შეიძლება აქ მოხდება დიფერენცირება. უკონტაქტო პატრული შეიძლება XPIATIS PRADOS მძღოლს ვერაფერი ვერ უთხრას და არაფერი არ უთხრას და ამ დროს შენ მოვიდეს გლეხს ამასინათ რომ მოხდა გლეხი სამარშრუტო ტაქსით ვინც ტირილიდან მოდიოდა აი ისეთ გაჭირებულ ადამიანებს ვისთანაც გაუვათ. გაქვთ ინფორმაცია რას ნიშნავს ეს ქულათა სისტემა რა როგორ გაკეთდა? კი, ასი ქულა როდესაც მოხდება, შემდეგ პრავაზე გვიწევს თავიდან ჩაბარება, ეგრეთ წოდებული მართვის მოწმობას. გვიწევს თავიდან ხელახლა გადაბარება. რა შემთხვევაში გაკლდებათ იცით? უწყვეტის გადაკვეთა წითელზე გავლა, ავარიული სიტუაციის შექმნა, ქვეითა მოძრაობის უსაფრთხოების წესების დარღვევა და ზოგადად სიცოცხლის ხელყოფა ადამიანის, რაც დაკავშირებულია მძღოლთან. არ არის კარგი, არა. ვერ გააკონტროლებ ასე. რატომ, რატო დაჭირდება მე კონტროლი? ში ყველა მანქანამდე დააჯარიმო, ესე გამოდის. ყველა საგზაო ნიშნი მოძრაობის წესები ხომ უნდა დაიცვას? კი, უნდა დაიცვას, რომ მაშინ გზა უნდა იყოს მოწესრიგებული და წინ დიდი მანქანები გავყოლეთ და ერთი ქობულეთიდან ბათუმს შეცვლონ და 1 საათი გინდა ალბათ. ანუ ინფრასტრუქტურა უნდა მოწესრიგდეს შენ პარკირება. პარკირებაც უნდა მოწესრიგონ და უნდა დააჯარიმონ. ჯერ პარკირება მოწესრიგო, როგორც უცხოეთშია დაუშვათ. მგონი კარგი აზრია. რომ მოწესრიგდება მოძრაობა. ნუ ადამიანს თუ დარღვევა უნდა, იმას ვერაფერი ვერ გააჩერებს. ეს მოძრაობის კულტურაა და ადამიანს თვითონ უნდა ესმოდეს.
ეს სისტემა რამდენად გამართლებს მაგას ძინასა ვერ იტყვია კონტაქტორი არ შვება ხეირიანს და კონტაქტო იზამს ხეირია ხეირს შეიძლება ქულათა სისტემაზეც დარგვევ შემთხვევაში რომ დაგაკლდებათ ვერ გეტყვით დარგვევაზე რა ფაქტორით იქნება რიცხვა და სწორი იქნება არ იქნება კანონში დაგეგმილი ცვლილება ასევე მარჯვენა საჭიანი და საჭე გადატანილი მანქანების რეგისტრაციის აკრძალვას ითვალისწინებდა თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტრომ კანონ პროექტის პაკეტიდან აღნიშნული მუხლი უკვე ამოიღო ინიციატივას დადებითად აფასებენ მესამე სექტორშიც თუმცა ამბობენ რომ კანონ პროექტში ზოგიერთი მუხლი ბუნდოვანია რაც მეტ კონკრეტიკას საჭიროებს მშხედავე როგორც სადამსჯელო მექანიზმს ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის პრევენცია იმისა რომ სახელმწიფო გაფრთხილებს რომ ნუ დაარღვევ რაღაც კონკრეტულ წეს და ჩეულებას თუ რაღაც დადგენილ რეგულაციას ადგან ამას შეიძლება მოყვეს თქვა დამატებითი სანქციები ჩვენს პირობებში მაშინ როცა მოძრაობის წესების დაცვა და ზოგადად გარკვეულ წესების ასე თქვა ახსულება გვიჭირს და ან არ გვინდა ან ვერ ვახერხებ რაღაც მიზეზების გამო ბუნებრივია ეს ფიქრობ დამატებითი კარგი მოტივაცია იქნება პოზიტიური გაგებით იმისათვის რომ უფრო ნაკლებად ვიფიქრო წესების დარღვაზე და უფრო მეტად საზოგადოების წესების დაცვაზე და სხვა სიუფლებების საცო. იმ ძღოლებს, რომლებსაც სამართალ დარღვევების გამო ქულები ნულამდე შეუმცირდება, ავტომობილის მართვის უფლება შეუჩერდება. უფლების მისაღებად ძღოლი იძულებული იქნება გამოცდა ხელახლა ჩააბაროს. საგზაო მოძრაობის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე პარლამენტს წინ ორი მოსმენა დარჩა.